TV24 და გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის რადიო სტუდია ალმა მატერი წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა პრესკლუბი, მე მისი ავტორი და წამყვანი ნინო მაჭავარიანი გახლავართ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ 98 საჯარო სკოლის დირექტორი ბატონი გიორგი მომცელიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად და თქვენთან ერთად უნდა განვიხილო ესეთი მნიშვნელოვანი თემა, რასაც ქვია სკოლაში უსაფრთხო გარემო, არსებული პრობლემები, არსებული დაუშვათ თუნდაც ინოვაციური პროექტები, რომელიც აბსოლუტურად დადებითისკენ მიგვანიშნებს, თუმცა არის სირთულეები უნდა აღვნიშნოთ, რაც ბოლო ხანებში გაცილებით უფრო მეტად იკვეთება მედია საშუალებებში, რაც არაერთ გზის გვესმის ხოლმე. თქვენ ხართ ერთ-ერთი წარმატებული სკოლის დირექტორი და უკვე 12 წელია, რაც დამეთანხმებით, რომ საკმაოდ დიდი დრო არის იმისთვის, რომ გამოცადოს საკუთარი თავი ერთ პოზიციაზე და გამოგცადოს მშობელმა და ბავშვმაც თუნდაც ამ პოზიციაზე. მაგრამ ალბათ საკმაოდ რთულიც არის. მინდა დავიწყოთ აი სწორედ აქედან, რა სირთულეებს ეჭიდებით თქვენ, როგორც ხელმძღვანელი ერთ-ერთი სკოლის, სადაც 1400 ბავშვი სწავლობს, არის რუსულენოვანი, ისიც უნდა აღვნიშნოთ. რაიმე ის პერიპეტიები გქონიათ, რასაც გადააწყდით, დღემდე ებრძვით და შემდგომ უკვე გადავიდეთ იმ ძირეულ პრობლემებზე, რაც დაუშვათ არსებობს ამ სისტემაში. დიდი მადლობა ქალბატონო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და საკმაოდ თქვით წარმატებული ეთერისთვის, რადგან მე ერთ-ერთი გულშემატკივარი ვარ თქვენი გადაცემების და ჩვენი საზოგადოება ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას იღებს ხოლმე თქვენი ეთერით. მადლობა რომ მომეცა საშუალება ამ თემაზე საუბრისთვის, რადგან ეს ძალიან სენსიტიური საკითხი არის ჩვენი საზოგადოებისთვის და არა მხოლოდ ქართული საგანმანათლებლო სივრცისთვის, არამედ ბულინგი ეს არის დღეს მსოფლიოს პრობლემა და პრაქტიკულად სამწუხარო რეალობა არის, რომ ძალიან ბევრი კვლევების შედეგად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მისი ასაკი ძალიან გაახალგაზრდავდა და სკოლიდან ბაღში გადაინაცვლა. შესაბამისად, ეს არის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა დღეს ჩვენი სისტემის და ლოგიკური კითხვა უნდა დავსვათ, მზად ვარ თუ არა ამ გამოწვევისთვის და რას აკეთებს ის ინსტიტუცია, რომელსაც სკოლა ქვია, იმისათვის, რომ უსაფრთხო გარემო იქნას შექმნილი. მე ამ შემთხვევაში ალბათ კონკრეტულ მაგალითებზე ვისაუბრებ, ანუ ჩვენი სკოლის მაგალითზე ვისაუბრებ, თუმცა შემდგომში შეგვიძლია თემა გავშალოთ და ზოგადად იმ სივრცეზე ვისაუბროთ, რომელსაც საქართველოს საგანმანათლებლო სივრცე ქვია და გარკვეული კვლევების შედეგებიც განვიხილოთ. რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი ინსტიტუცია ვერ განვითარდება ისე თუ მას მასშტაბური ხედვა არ აქვს და ამავდროულად არ ითვალისწინებს იმ გარემოებებს, რომელიც დღეს სახელმწიფოში მიმდინარეობს. შესაბამისად, ჩვენი მიდგომა არის ასეთი, რომ ჩვენი სკოლა არის ერთი ოჯახი, ერთი მთლიანობა და პირველ რიგში უნდა კონდეს მიკუთვნებულობის განცდა, უნდა წარმოადგენდე ამ ორგანიზაციას, უნდა წარმოადგენდე ამ ოჯახს და უნდა ცხოვრობდე იმ წესებით, რომელიც წესებიც არის, ასე ვთქვათ, შეთანხმებული და ურთიერთშეთანხმების ნიადაგზე არის ჩამოყალიბებული. სწორედ გუშინ მქონდა განხილვა ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ორგანიზაციასთან ერთად და იყო განხილული ამერიკული სკოლის ვარიანტი, სადაც დირექტორი, ასე ვთქვათ, ახლად შემოსულ ბავშვებს ეუბნება თუ როგორი წესები არის ამ სკოლაში ჩამოყალიბებული და განხილვის დროს ვახსენეთ, რომ დირექტიული წესი და დირექტიული მიდგომები ეს არ არის დღევანდელი 21 საუკუნის მიდგომა. არ შეიძლება რომ ჩვენ თავს ვახვევდეთ ბავშვებს ჩვენს წესებს. აუცილებლად ის მათი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი ჩვენი საკანონმდებლო ბაზა იძლევა იმის საშუალებას, რომ სკოლის შინაგანი წესი, სკოლის წესები, ყველა ის ნორმა, რომელიც უნდა არსებობდეს საგანმანათლებლო სივრცეში, რომ ერთიანად იყოს შემუშავებული და თუ ბავშვი თვითონ არ არის უშუალოდ ჩართული და თუ გარედან იქნა თავს მოხვეული გარკვეული წესები, ეს მაინც და მაინც კარგად შესრულებადი არ იქნება. და რას გულისხმობ ბავშვების ჩართულობაში, როდესაც უშუალოდ მოსწავლე არის თავის ასაკის მეგობრის მსწავლელი და თვითონ ესაუბრება თუ რა არის ძალადობა, თუ რა არის ასე ვთქვათ, ჩაგვრა, თუ როგორი არ უნდა იყოს საზოგადოების წევრი, ეს მათთვის გაცილებით უფრო მეტად მისაღები არის და ჩვენ აი ამ ჭრილში გვაქვს რამდენიმე წლის მანძილზე საკმაოდ დიდი შედეგები იმისათვის, რომ
მოსწავლეებმა, ახალგაზრდებმა ერთმანეთს უკეთ გაუგონ და არ ფსიქოლოგებით მუშაობენ. რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს ფოკუს ჯგუფი შექმნილი, სადაც სკოლის ფსიქოლოგი არის ჩართული, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები, მათ შორის უნივერსიტეტებთან თანამშრომლობთ აქტიურად და უნივერსიტეტების ასე ვთქვათ მაგისტრანტები, ფსიქოლოგები არიან ჩართული ამ პროგრამების განხორციელებაში. დღეს სახელმწიფომ ძალიან საინტერესო ნაბიჯი გადადგა მანდატური სამსახურის ხელმძღვანელობის და ზოგადად განათლების სამინისტროს ძალიანახლებული მიდგომა არის, რომ ყველა სკოლაში ჩამოყალიბდა მრჩეველთა საბჭო, მრჩეველთა საბჭოში შედიან ის ადამიანები, რომლებსაც გარკვეული გამოცდილება აქვთ მოსწავლეებთან ურთიერთობაში და იქ უკვე კონკრეტული გეგმები ისახება, როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის საპრევენციო მუშაობა. არა ის, რომ კონკრეტულად ფაქტებზე გავაკეთოთ რეაგირებები, რაც რასაკვირველია მნიშვნელოვანია, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ საპრევენციო ზომები მივიღოთ. და ეს საპრევენციო ზომებში რას გულისხმობთ და რა ზომებს მიმართავთ ხოლმე? ძირითადად ფსიქოლოგებთან მუშაობა, კი ბატონო, ის რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს ამით შემოვიფარგლებით თუ არის კიდევ ყოველდღიური კომუნიკაცია, თუნდაც მსგავსი დაბუნინგებული მოზარდების მიმართ თუ ყოველ შემთხვევაში პოტენციურად თუ არიან ამის მსხვერპლები იმის მიმართ, როგორ განსაზღვრავთ ხოლმე, როგორ მართავთ დაუშვათ თქვენ აი ამ სისტემად თავად როგორც სკოლის დირექტორი? ბულინგი ეს იმდენად ფართო ცნება არის და შინაარსობრივად იმდენ ნიუანს მოიცავს, რომ ჩვენთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის სტარტაპი, სად გვაქვს როგორ ვიწყებთ, სად გვაქვს პრობლემები. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ჯერ არის კვლევა და პრობლემების იდენტიფიცირება. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც ზოგადად სასკოლო საზოგადოებას არ გულისხმობს ამ შემთხვევაში, ზოგადად საზოგადოებას აქვს, ეს არის მცირე ინფორმაცია და არაინფორმირებულობა. ჩვენ ერთ-ერთ მთავარ მიზნად დავისახეთ გაცილებით მეტი ინფორმირებულობა არა მხოლოდ ჩვენი ბავშვების, არამედ მშობლების. არა მარტო მშობლების, არამედ იმ საზოგადოების, რომ საზოგადოებაშიც ბავშვს უწევს აღზრდა. იმიტომ რომ სკოლა, ოჯახი და საზოგადოება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამი ინსტიტუცია, რომლის გარეშეც რასაკვირველია აღზრდის პროცესი არ იქნება. სწორედ მშობელთან ურთიერთობა, რადგან ხშირია ფაქტები, როდესაც ეგრეთ წოდებული პულერები, ვევლინები ჩვენს ბავშვებს როგორც მშობლები. ხშირია შემთხვევები, როდესაც საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლები, მასწავლებელი ან ადმინისტრაცია ქვეცნობიერად ხდება პულერი. ამიტომ ხაზგასმა იმისა, რომ მხოლოდ ბავშვებთან ვისაუბროთ ჩვენ იმისთვის, რომ არა ბულინგს, არა ძალადობას, ეს არ არის საკმარისი. ამ კაკიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს მშობელთა სკოლა, ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს მშობლებთან და ეს არის ინტენსიური პროგრამები, არაერთჯერადი, რადგან ერთჯერადი პროგრამებს მაინც და მაინც დიდი შედეგი არ აქვს. ეს არის ერთიანი ჯაჭვი და თითოეული რგოლი, თითოეული ადამიანი არის მისი შემადგენელი. ამიტომ მშობლებთან კომუნიკაცია არის ერთ-ერთი უმთავრესი პროცესი, რომელიც ჩვენთან მიმდინარეობს. არის საპრევენციო პროგრამა, ეს არის ტრენერი ბავშვები, ჩვენ ვამზადებთ ყოველწლიურად ძალიან ცნობილ ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად, ცნობილ ტრენერებთან ერთად, მზადდებიან ჩვენი მოსწავლეები ტრენერებად, მე მშობლებთან, ფსიქოლოგებთან, სისტემის წარმომადგენლებთან ერთად მზადდება გარკვეული ტიპის მოდულები, მათ შორის ერთ-ერთი მოდული არის ბულინგთან და ძალადობასთან მიმართებაში ინფორმაციის კუთხით და მე ჩვენი ბავშვებივე, ანუ ეს ტრენერი ბავშვები ესაუბრებიან პირველ, მეორე, მესამე კლასთან მოყოლებული ყველა ასაკის ბავშვს. ასევე ტარდება ძალიან საინტერესო ღონისძიებები, მაგალითად ამ ბოლო დროს ძალიან ერთ-ერთი შთამბეჭდავი ღონისძიება, რომელიც ჩვენმა ბავშვებმა ჩაატარეს, სწორედ მშობელთა კომიტეტთან და მასწავლებლებთან ერთად, ეს იყო პროექტი მე არ მისმენენ სახლში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც ჩვენმა მშობლებმა სხვა კუთხით დაინახეს ჩვენი შვილები და მათ უკვე მსჯელობაში და კამათში მოუწიათ გარკვეული პოზიციების დაფიქსირება. რა არის ჩვენი ახალგაზრდა თაობის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ მათთვის არ ცალიათ მშობლებს, რადგან ჩვენ გადართული ვართ ბავშვების
გაზრდაზე და რა აღზრდაზე ეს ჩვეული მომენტია იქიდან გამომდინარე რომ ფიზიკურად დროის ლიმიტირებული დრო გვაქვს ჩვენ შვილებთან ურთიერთობის დროს ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის აღნიშვნაც რომ საგაკვეთილო პროცესში მასწავლებელი და თვირთული არის იმ რეჟიმით რომ მხოლოდ საგაკვეთილო ორიენტირები და შინაარსობრივი ნაწილი იყოს და ბავშვს სჭირდება კომუნიკაცია ამიტომ სკოლამ დღეს არაფორმალური განათლების ხაზი ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს და არაფორმალური განათლების ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ ნაწილი ის გახლავთ რომ ბავშვი უშუალოდ არის ჩართული ამ პროცესში თავის განვითარებაში თავის განათლებაში და კეთებით სწავლობს ხო აი ამ კეთებით სწავლების პროცესში ბავშვი გაცილებით მეტი ინფორმაციას იღებს და ცხოვრებისთვის უფრო მეტად ემზადება. ბატონო გიორგი, ასევე თქვენ გაქვთ სპორტული კლუბები, როგორც ვიცი, რაღაც რამდენიმე სახეობის მიმართულებით, ალბათ ერთ-ერთი თქვენთვის პრიორიტეტი არის კიდევ ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა, იმიტომ რომ თუნდაც დაკავდეს ბავშვი სპორტით, იმ ყველა აქტივობით, რაც გაქვთ და რასაც ზოგადად მოიცავს, ანუ ეს თქვენი სპორტული კლუბები უკვე არის იმის მოპროვოცირებელი, რომ ის დაადგეს ჯანსაღი ცხოვრების წესის გზას, ნაკლებად იყოს ქუჩაში, თუნდაც იგივე შესვენებების პროცესი, როდესაც აქვს უფრო საინტერესოდ დატვირთოს. მე ასე წარმოვიდგინე ამ ყველაფრის შექმნა. თქვენ რატომ შექმენით და რა აქტივობებია ეს უფრო დეტალურად? პრაქტიკულად იმ თავარ კითხვას თქვენ გაეცით პასუხი. როდესაც უსაფრთხო გარემოზე ვსაუბრობთ, ჩვენ მხოლოდ ძალადობაზე არ ვსაუბრობთ, ხომ? უსაფრთხო გარემო უამრავ კომპონენტისგან შედგება. ერთ-ერთი უმთავრესი არის ბავშვის უსაფრთხოებისთვის მისი ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, განწყობა და ფსიქოლოგიური განწყობა, როდესაც იქნება დადებითი, არასტრესული, შესაბამისად ადამიანი აღიზრდება და გაიზრდება უსაფრთხო გარემოში. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, რა არის ბავშვისთვის სტრესი? ძალიან ბევრი კვლევა გვიჩვენებს, რომ თვითონ სასწავლო პროცესიც ხანდახან ბავშვისთვის არის სტრესული. და ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ სასკოლო გარემო, რომელსაც ჩვენ ოჯახს ვეძახით, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, მაქსიმალურად იყოს ანტისტრესული. ამისათვის ჩვენ, როდესაც საწყის ეტაპზე, როდესაც მომიწია ჩვენს სკოლასთან, როგორც ხელმძღვანელს, როგორც ადმინისტრატორს და როგორც ლიდერს შეხება, ნახეთ რომ დასვენებები მაინც და მაინც სტაბილური არ იყო, რადგან იყო რაღაც გარკვეული ტიპის პრობლემები და იყო რაღაც გარკვეული კონფლიქტები. ჩვენ შევქმნით სკოლის რადიო, სადაც ბავშვებს ეძლებათ საშუალება, რომ თავისივე არჩეული მუსიკით საშუალებით ეს სტრესული გარემო გარდაიქმნას ანტისტრესულ გარემოდ. და ამის შემდგომ ჩავატარეთ დაკვირვება და ვნახეთ, რომ ახალგაზრდები, რომლებიც გამოდიან დასვენებაზე, ისინი აღარ ჩხუბობენ, აღარ გამონთობენ, არამედ ცეკვავენ, ხო? და აი ამ ცეკვით გამოხატავენ თავის ემოციას და ამით გარკვეულ ადრენალინსაც იღებენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სპორტული ჩართულობები. ჩვენ არ გვაინტერესებს ბავშვი კონკრეტულ სპორტზე დადის თუ არ დადის, მისი წონა შეესაბამება თუ არა სტანდარტებს, ჭარბწონიანია თუ არა. ყველა ადამიანს აქვს შინაგანი მოთხოვნილება იმისა, რომ იგი უფრო აქტიური ცხოვრების წესით იყოს დაკავებული. ამიტომ ჩვენ მასშტაბურად, მასიურად ყველა ბავშვისთვის გვქნით პირობებს იმისათვის, რომ ისინი სპორტში ჩაერთონ. და ინტერესდებიან არის მოტივაცია მათ მხრიდანაც. გარდა იმისა, რომ რასაკვირველია, ჩვენ სასკოლო კლუბები გვაქვს, სპორტული კლუბები, სპორტული წრეები, ასევე ჩვენთან აქტიური, ძალიან აქტიური არის ფრენბურთის ასე ვთქვათ ხაზი, რადგან ინტენსიურად ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენი ბავშვები ან ოქროს, ან ვერცხლის მედალს ასე ვთქვათ ართმობენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ დაახლოებით 5-6 წლის წინ ბადმინტონის ფედერაციასთან ერთად შევქმნით კლუბი, სასკოლო კლუბი და დღეს ჩვენი მოსწავლეები წარმოადგენენ საქართველოს ნაკრებს, მთლიანად საქართველოს ნაკრები დაკომპლექტებული არის. თქვენ უკვე გასულ 98 საჯარო სკოლის სარგლებს გარეთაც მithumetes. კი, მსოფლიო ჩემპიონატზე საქართველოს წარმოვადგენთ ხოლმე, ასევე ევროპის ჩემპიონატზე. ეს ძალიან დიდი მოტივაციაა ჩვენი ბავშვებისთვის. თქვენ ხომ არ მისდევთ რომელიმე სპორტის სახეობას ბატონო გიორგი? ყოფილი არ არსებობსო, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ ბავშვობის ასაკში აქტიურად ვიყავი ჩართული. ძირითადად ჩემი საბრძოლო ხელოვნებები და კარატის მიმართულებით
ჰქონდა, ასე ვთქვათ, გიზი არჩეული. ასევე ჩვენ სკოლაში მოქმედებს კალათბურთის, ფეხბურთის, კარატის წრი ასევე, რომელიც ძალიან წარმატებულია და არაერთ გზის ჩემპიონები არიან ჩვენი ბავშვები. ასევე არის სახელობო კლუბები, არსებობს ცეკვის რამდენიმე წრე, არსებობს თანამედროვე ცეკვების, ქართული, სომხური, ლათინოამერიკული. ასე რომ ყველა ადამიანს აქვს იმის საშუალება, რომ ჩაერთოს თავისი ხედვიდან გამომდინარე იმ მიმართულებით, რომელიც მისთვის საჭიროა. მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ხომ? სასკოლო პროცესში სპორტული აღზრდა, რასაც ასე ვთქვათ, რასაც ვეძახით, აქ მნიშვნელოვანია, რომ მასშტაბური იყოს ბავშვების ჩართულობა და ჩვენ დაწყებით სკოლაში გვაქვს ძალიან კარგი პრაქტიკა ჩვენს მშობლებთან ერთად და სკოლის წარმომადგენლებთან ერთად ინტენსიურად ვახორციელებთ ხოლმე მხიარულ სტარტებს, სადაც ყველა ადამიანი არის ჩართული და ძალიან სახალისო არის ბავშვისთვის, როდესაც ხედავს, რომ მისი მშობელი მის გვერდზე დგას, მისი მასწავლებელი მის გვერდზე დგას და მართლაც აი ამ ოჯახურ სივრცეში უწევს ბავშვს განვითარება. ასე რომ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მიმართულება უსაფრთხო გარემოს შექმნის, სწორედ ცხოვრების ჯანსაღი წესი გახლა. აქ ჩვენ რამდენიმე საერთაშორისო პროექტშიც ჩართულიც ვართ და ჩვენი ინიციატივითაც რამდენიმე საერთაშორისო პროექტი ხორციელდება. მაგალითისთვის ეხლა ჩვენ ძალიან საინტერესო კვირეული დასრულდა ჩვენ სკოლაში. ეს გახლავთ გენდერი სასკოლო კულტურაში, რომ ერთდროულად მივცეთ საშუალება როგორც ვაჟებს, ასევე გოგონებს, რომ ჩაერთონ აქტიურად სპორტულ ცხოვრებაში და ჩვენ შევქმნით mix group, ესეთი სახელწოდება გახლავთ, სადაც პარიტეტი დაცული არის და გოგონები და ვაჟები ერთდროულად თანაბრად არიან წარმოდგენილი სხვადასხვა ჯგუფებში, ფეხბურთი, კალათბურთი, ფრენბურთი, ბადმინტონი, მაგიტის ჯოგბურთი და უკვე დავაინტერესეს ჩვენი პარტნიორები, რომელიც 8 ქვეყანაში ჩვენ გვყავს წამყვანი სკოლები პარტნიორად და უკვე მომავალი წლისთვის ისინიც ჩაატარებენ ასეთი ტიპის ჩემპიონატებს და მე ვფიქრობთ, რომ რაღაც უფრო მეტად გავაფართოვოთ ასეთი ქსელი. მართლაც ძალიან კარგი წამოწყებები გაქვთ და უსაფრთხო გარემოზე, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომელიც აუცილებელია სკოლის პერიოდში გქონდეს თითოეულ მოზარდს, ბავშვს. ეს ალბათ თქვენთან არის შედარებით მაღალ დონეზე აწეული და ეს არის თქვენი დამსახურება. ადმინისტრატორის, ხელმძღვანელის, ანუ დირექტორის პოზიციაზეც თქვენ უკვე 12 წელია მუშაობთ, თუმცა თქვენ ზემოთ ახსენეთ მანდატურების სამსახური, რაც მინდა რომ ცოტა ეს თემა გავშალოთ. იყო პერიოდი რამდენიმე წელია, ხო, უკვე რაც ეს ყველაფერი შემოვიდა, დაინერგა და ვფიქრობ ძალიან კარგია. თუმცა მაინც ხდება იგივე შემთხვევები ბულინგის, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, იგივე თუნდაც შემთხვევები, რომელიც ფატალურად მთავრდება და არაერთი შემთხვევა მაგალითი ჩვენ სახელზე გვაქვს. რამდენიმე წლის წინ მომხდარი სამწუხაროდ გრძელდება და ეს არ არის ის სერიოზული ბერკეტი, რომელიც შეიძლება იცავდეს რეალურად და ქმნიდეს სკოლებში უსაფრთხო გარემოს აღობათ დამეთანხმებით. თუმცა მას აქვს ძალიან დიდი პლუსი, იმიტომ რომ ეს სამსახური მუშაობს ყოველდღიურად ბავშვებთან და ეს არის ძალიან კარგი. მაგრამ არის თუ არა საკმარისი, ბატონო გიორგი და რამდენად ფიქრობთ, რომ ცვლილებები არის ამ მიმართულებით საჭირო კიდევ უფრო მეტად თუნდაც დამატება იგივე მანდატურის სამსახურის წარმომადგენლების ან რაიმე სხვა გამოსავალს კიდევ ხომ არ ხერდათ იმაში, რომ შეიძლება თქვენ სკოლაში შედარებით უსაფრთხო გარემო არის შექმნილი, ჩვენ დავხატეთ ნათელი და სასიამოვნო სურათი, თუმცა დამეთანხმებით, რომ ყველა სკოლას თქვენნაირად მოტივირებული დირექტორი ვერ ეყოლება, ხმამაღლა შემიძლია ვთქვა ჩვენი მეგობრობის გარეშეც, იმიტომ რომ ვიცი თქვენი მუშაობის პრინციპები და ამას ტელემაყურებელიც ახლა ისმენს, ყველა სკოლას არ აქვს ამისი ფუფუნება. აი ამ შემთხვევაში რა ბერკეტები შეიძლება კიდე არსებობდეს და ან გაძლიერდეს თუნდაც მანდატურების სამსახური იქნება და სხვა ჩართულობა. თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს უსაფრთხო გარემოს უფრო მეტად შექმნაში და დაცვაში? მადლობა კითხვისთვის. კითხვის პირველ ნაწილს ცოტა ჩემი ბური ხედვით მოგეხსენებთ. წერან თქვენ ბრძანეთ, რომ დავუშვათ ხელმძღვანელის დამსახურება. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა იყოს ძლიერი გუნდი. ერთი ადამიანი, ერთი ინსტიტუცია ვერასდროს ვერ შექმნის და ვერ შეძლებს იმას, რომ პრობლემა მთლიანად აღმოიფაროს.
ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის სტატისტიკა, რასაკვირველია და სტატისტიკის მიხედვით, სტატისტიკას თუ მოვიშველიოთ, ნახავთ, რომ მანდატური სამსახურის შექმნის შემდეგ გარკვეულწილად შემცირებული არის ძალადობის ფაქტები. ეს არის ის ფაქტი, რომელსაც უკვე ციფრები გვესაუბრებიან, თუნდაც ერთი ფაქტი, რომელიც ხორციელდება დღეს ჩვენ სისტემაში, ეს ძალიან მტკივნეულია და ამაზე რასაკვირველია ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ. ამიტომ მხოლოდ მანდატური სამსახური, მხოლოდ სკოლის ადმინისტრაცია ეს არ არის საკმარისი რესურსი იმისთვის, რომ ჩვენ ეს ნაბიჯები ძალიან მყისიერად გადავდგათ ხო? რამ მიგვიყვანა ჩვენ ამ დასკვნამდე და დღესაც ჩვენ სკოლაში ინტენსიურად მიმდინარეობს კვლევები. თვითონ ბავშვები არიან ჩართული და მე შემიძლია ერთი კონკრეტული მაგალითიც მოგიყვანოთ. სწორედ ხვალ ჩვენი მოსწავლე კაკაჩია ძალიან საინტერესო თემას წარადგენს რესპუბლიკურ ოლიმპიადაზე. და ეს მისი კვლევა სწორედ სკოლაში არსებულ უსაფრთხო გარემოს შეეხება. ყოველწლიურად ტარდება ასეთი კვლევები, ბავშვებს ყოველდღიური შემხებლობა აქვთ ერთმანეთთან და ბავშვი ბავშვს გაცილებით უფრო მეტად ეხსნება, ხო? ამიტომ ამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ სკოლის კულტურა, რამდენად არის მზად იმისთვის, რომ იყოს ნდობის მომენტი. ანუ ბავშვი თუ ჩვენ არ გვენდო, ჩვენ ვერ გავიგებთ იმ ფსიქოემოციურ მდგომარეობას, რასაც სამწუხაროდ წეღან თქვენ ახსენეთ ფატალურ შედეგებამდე მივყევართ და გახშირდა სუიციდის მცდელობები. მანდატური სამსახური, როდესაც იქნებოდა ძალიან ბევრი სკეპტიციზმი მოყვა ამას, რომ არის თუ არა სკოლაში, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი რომ ფორმიანი ადამიანი შევიდეს, რა ხდება და როგორ ხდება და ასე შემდეგ. კი ბატონო. შესაბამისად, დღეს უკვე აი ამდენი წლის შემდეგ საზოგადოება, მე მგონი, საზოგადოების უდიდესი ნაწილი თანხმდებით, რომ მანდატური სამსახურმა მკვეთრი გარდაქმნა შეიტანა, ასე ვთქვათ, უსაფრთხო გარემოს ფორმირებაში და აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის სოციალური მუშაკის საკითხის დაყენება, რადგან ჯანდაცვის სამინისტროს ჩართულობაც ამ, ასე ვთქვათ, კონტექსტში მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოება მიცის, რომ არის ჯანდაცვის მინისტრისა და განათლების მინისტრის ერთობლივი განკარგულებები, არსებობს ბავშვის რეფერირების წესი, რომელიც პრემიერის ხელმოწერით არის დოკუმენტი, ანუ მაღალი რანგის დოკუმენტი გახლავთ. ანუ დოკუმენტალური სახით ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის მოწესრიგებული, მაგრამ თავარი ამის იმპლემენტირება როგორ ხდება სასკოლო საზოგადოებაში, ვარ თუ არა მზად მენტალურად ამ ყველაფრისთვის და სტერეოტიპების მსხვერპლი ისევ თუ არა. უსაფრთხო გარემოზე როდესაც ვსაუბრობ და საჭიროებებზე, აქვე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გამოიყოს, როგორიც არის მაგალითად ადრეული ქორწინება. და თითოეულმა ადამიანმა, ყველა სკოლის თანამშრომელმა იცის, რომ ეს არის კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაული და სკოლის ვალდებულება არის, რომ მან დროულად მიმართოს შესაბამის უწყებას ამ ფაქტის შესახებ. მაგრამ მე ზოგად ჭრილში მინდა ჯერ პირველ რიგში ეს ჩამოვყალიბო, რომ მაგალითად ისეთ თემში, სადაც არის პირობითად სოფელი, სადაც ძალიან ახლო ნათესავები ცხოვრობენ და სკოლის ადმინისტრაცია, სკოლის მასწავლებლები სწორედ აი ამ ნათესაურ კავშირში არიან, ძალიან უჭირთ დღეს ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მე დღესაც მოუწოდებ თქვენი ეთერიდან ჩვენს სასკოლო საზოგადოებას, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიმოქმედოთ კანონიერი გზით, უნდა ვიმოქმედოთ კანონის ენით და მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ასეთი შემთხვევა ზუსტად იყოს აღრიცხული და ზუსტად იყოს ეს რეაგირებები, რომელ რეაგირებასაც შემდგომში მოსდევს ახალგაზრდა ადამიანის უფლებების დაცვა. რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, ქონია თუ არა ასეთი შემთხვევები, ჩვენ სპეციფიური სკოლა ვართ, იქიდან გამომდინარე, რომ 24 ეროვნების ახალგაზრდა სწავლობს ჩვენთან, უამრავი რელიგიური და ეთნიკური წარმომავლობის და არის ხოლმე შემთხვევები, სადაც
ვთქვათ, ტრადიციული ფაქტორად ითვლება მცირე ასაკში ქორწინება. თუმცა ჩვენ იმდენად ბევრს მუშაობთ მშობლებთან, განვუმარტავთ მათ იმ შემდგომ შესაძლო პროცედურებს, რომელიც შეიძლება აუცილებლად მოყვება ასეთ ნაბიჯებს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები იღებენ ამ ინფორმაციას და სრულად გაგებით ეკიდებიან. Ქონდა ისეთი შემთხვევები, როდესაც ქორწინება ნიშნობით ჩანაცვლდა, სანამ სრულწლოვანობის ასაკში არ მივიდნენ ახალგაზრდები, ასე რომ ისევ და ისევ მივდივართ იმ თემამდე, რომელთაც დავიწყეთ, ეს არის სწორი ინფორმირება საზოგადოების და ასე ვთქვათ, შექმნა იმ გარემოსი, რომელ გარემოსაც ნდობით მოეკიდებიან ადამიანები. ბატონო გიორგი, თუ მსგავსი პრეცედენტი დაფიქსირდა და დავუშვათ მოხდა, თქვენთან არ მომხდარა, ხო, რაღაც მიდიხართ გარკვეულ მოლაპარაკებებამდე და ამან მივიყვანოთ იმ შედეგამდე, რაც გინდოდათ, რომ გქონოდათ. თუმცა თუ ეს მოხდა, ამ შემთხვევაში სკოლის როლი როგორ არის სამართლებრივად? ანუ რა ევალება სკოლას ის, რომ დავუშვათ შენიშნა, რომ ბავშვი აქტიურად არის ჩართული, ან უბრალოდ აპირებს და ამაზე საუბრობს თუნდაც სკოლაში, რომ მე ხვალ დავუშვათ ქორწინი მოგსხოვდები, რაღაც, ან ქორწინდები, ხო? აი ამ შემთხვევაში როგორი არის თქვენი სამართლებრივი დანიშნულება, როგორც ანუ სანამ შედეგი დადგება ქორწინება, ხო? მანამდე ვიმეორებ, ეს არის საპრევენციო ზომები. ეს არის ჩართულობა სოციალური მუშაკის მშობლებთან კომუნიკაცია. პირველ რიგში ეს არის მშობლებთან კომუნიკაცია და საპრევენციო ზომების მიღება. და არგუმენტი რა არის, რა შეუძლია? არგუმენტი ეს არის კანონი, კონკრეტული ამონარიდი კანონიდან, სადაც არასრულწლოვანთან სექსუალური ურთიერთობა ეს უკვე ითვლება კანონდარღვევად და შესაბამისად თუ ისინი მაინც გადადგავენ ამ ნაბიჯს, რასაკვირველია ისინი აღმოჩნდებიან ასე ვთქვათ, უკვე იმ უწყების გისასებს მიღმა, სწავლის მიღმა, სკოლის მიღმაც, ხო? ანუ ყველაფერი ეს მოიცავს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ ის ხდება ჩვეულებრივი კანონდარღვევი და ნებისმიერი კანონდარღვევი ადამიანი სულ კონდეს გათავისებული, რომ ის აუცილებლად იქნება შესაბამისად დასჯილი, როგორც საქართველოს კანონმდებლობა და ასევე საერთაშორისო კანონმდებლობა მოითხოვს. ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, სანამ დასჯით დავიწყებთ საუბარს, თავი არის, რომ გავიაზროთ, რას, ასე ვთქვათ, როგორი განვითარების ეტაპებს კარგავს ადამიანი, ხო? თქვენ წეგან ახსენეთ სწავლის მიღმა დარჩენა, ეს არის კონსტიტუციური უფლება ადამიანის, რომ მან მიიღოს სწავლა და განათლება და შემდგომში, ასე ვთქვათ, გახდეს რეალიზებული ადამიანი საზოგადოებაში. ამიტომ ჩვენ თუ ვერ მოვახდენთ სრულ ინფორმირებულობას ადამიანის იმ ასაკში, როდესაც რთულია მისთვის ადეკვატური გადაწყვეტილებების მიღება, ვფიქრობ, რომ ამით ჩვენ დავკარგავთ ძალიან ბევრი ახალგაზრდას დავუკარგავთ განვითარების საშუალებას. ასე რომ იმ ჭრილში, რასაც უსაფრთხო გარემო ქვია, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ თანაბრად იღებდნენ განათლებას როგორც გოგონები, ასევე ვაჟები, თანაბრად იყოს ხელმისაწვდომი ყველა ის სარგებელი, რომელსაც სახელმწიფო აძლევს ბავშვს და შესაბამისად მიიღონ ის განათლება, რომელიც მათი მომავლისთვის იქნება მნიშვნელოვანი. სხვა შორის გუშინ ერთ-ერთ მედია საშუალებით ვისმენდი სიუჟეტს, სადაც სწორედ აი ამ თემატიკაზე იყო გამახვილებული ყურადღება და თავად მოზარდები გამოდიოდნენ და ისინი ამბობდნენ, აფიქსირებდნენ თავიანთ აზრს იმასთან დაკავშირებით, რომ მე მამას, დედას ვუთხარი, თუ გამათხოვებთ ადრეულ ასაკში, იქ იყო მე დავამთავრებ სუიციდის შემთხვევით დამთავრდება ეს ყველაფერი, ამას არ დაუშვებ, თვითონ მწიფდება ალბათ აზრი უკვე თვითონი მოზარდებში და სწორედ ეს ალბათ არის ინფორმირებულობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გავლენა მათ ცნობიერებაში, იმიტომ რომ თავად აღარ სურთის, რომ დარჩენ, ასე ვთქვათ, უცოდინრები, ასე ვთქვათ, საშუალო სკოლის გარეშე და სწორედ ის პრევენციული ზამები, რაც თქვენ აღნიშნეთ, ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია მათთან მუშაობის, იმიტომ რომ პრევენცია ყველა საკითხში არის ძალიან მთავარი და აქ ყველაზე უმთავრესი და იღებს კიდევაც შედეგს. მნიშვნელოვანი არის ასევე
მივცეთ საშუალება რომ გამოხატონ თავიანთი პოზიციები. კი ბატონო. ჩვენ ერთ-ერთი ისეთ უსაფრთხო სკოლის კოლეგის ქვეშ გვაქვს ერთ-ერთი პროექტი, რომელთაც ჩვენ ვაყურებინებთ ბავშვებს, ვანახებთ ბავშვებს ფილმებს და მე მიმდინარეობს ამ ფილმების განხილვა დებატ ცენტრი, სადაც ყველა ადამიანს შეუძლია გამოთქვას თავისი მოსაზრებები. როდესაც უშუალოდ აკვირდებიან ამ პრობლემებს, მათ აღარ უნდათ რასაკვირველია გახდნენ იმ ასე ვთქვათ გმირების ან ანტიგმირების ადგილას მოიაზრებოდეს მათი თავი. ასე რომ შესანიშნავი თაობა მოდის, შესანიშნავად აზროვნებენ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ სკოლამ ხელი შეუწყოს კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანის აღზრდას, ანუ კრიტიკული აზროვნება და მაღალი სააზროვნო უნარები, ეს არის ის მნიშვნელოვანი გარდამტეხი ნაბიჯი, რასაც ჩვენი საზოგადოების ახალგაზრდა ფენა მიიღებს. თუ ბავშვს აქვს გარკვეული პრობლემები უსაფრთხოების კუთხით, იგივე ბულინგის მსხვერპლია ან ბულერი გახლავთ და ასე შემდეგ, ესე იგი მას აქვს ინფორმაციის ნაკლებობა. ესე იგი ისევ და ისევ განათლების პრობლემამდე მივდივართ და განათლებული ახალგაზრდა, განვითარებული ახალგაზრდა ზუსტად გაითავისებს ამ ყველაფერს და ის არასდროს არ გახდება არც ბულინგის მსხვერპლი და არც ბულერი. და სწორედ დღევანდელი ჩვენი გადაცემაც აი ამ ყველაფერს მიეძღვნა, იმიტომ რომ ინფორმირებულობა კიდევ უფრო მეტად ამაღლდეს მოზარდებში, კიდევ უფრო მეტად და მე მოუწოდებ ჩემ კოლეგებსაც იგივე რომ ხშირად ვისაუბროთ ამ თემატიკაზე, იმიტომ რომ სწორედ ეს ინფორმირებულობა ცლის მერე მათ ცნობიერებას და იმ გარემოს, რომელშიც ისინი იმყოფებიან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის. ქრონომეტრაჟი ჩვენი სამწუხაროდ იწურება, თუმცა ალბათ კიდევ ძალიან ბევრი კითხვა, პასუხგაუცემელი კითხვა დარჩა, რომელზეც შემდგომ ეთერებში კიდევ მოგიწევთ და შევეხებით, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი შვილების ცხოვრებისთვის. სკოლის პერიოდი, ის განვითარება, რომელიც დამოკიდებული არის თქვენზე, როგორც სკოლის დირექტორებზე, პედაგოგებზე და თითოეულ რა თქმა უნდა, ალბათ ჩვენთაგანზე, როგორც მშობელზე ისე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, წარმატებები მინდა გესურვოთ და ის რაც ყოველივე დღეს ჩვენ აქ ჩამოთვალეთ და იყო ნახსენები, საწინდარი არის სწორედ იმ წარმატების, რომელიც თქვენ სკოლას აქვს და წარმატებები მომავალშიც და არაერთი ინოვაციური პროექტი მინდა კიდევ გესურვოთ და შემდგომ ამ ყველაფერზე ჩვენ შევიკრიბებით და გავაშღერებთ მედია საშუალებების ეთერით. დიდი მადლობა. ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდა 98 საჯარო სკოლის დირექტორი ბატონი გიორგი მომცალიძე, მე ნინო მაჭავარიანი ვარ და ზუსტად ერთი კვირით გამშვიდობებით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად დროებით. TV24 და გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის რადიო სტუდია ალმა მატერი წარმოგიდგენთ.